ქრისტიან დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლები წინასაარჩევნოდ ბათუმში აეროპორტის გზატკეცილზე მცხოვრებ მოსახლეობას შეხვნენ. დასუფთავებაზე გაზრდლი, გადასახადები, დღიანი, უწყლობა და კანალიზაციის მოშლილი სისტემა. ამ პრობლემებზე ისაუბრა მოსახლეობამ პარტიის ლიდერებთან. ქრისტიან დემოკრატები ბათუმელებს პრობლემური საკითხების აჭარის უმაღლეს საბჭოს სესიებზე დაყენებას დაპირდნენ. ამ მოწვევის უმაღლესი საბჭოს სესიები უკვე შეწყვეტილია და საკანონმდებლო ორგანო მუშაობას არჩევნების შემდეგ ახალი შემადგენლობით განაახლებს. ხუთ ოჯახს აქვს ერთი ნაგვის კოლოფი და მოდის ოჯახზე 10 ლარი. არ გადავიხადეთ, მეორე თვეში მოვიდა 20 და 30 ლარი. რატო მოდის? კანალიზაცია თლად ჩემ ბაღჩაში აიგერეს, ეს ბაღჩა ჩემ. მეტი არაფერი და წყალი არ მაქვს საერთოდ, 20 დღე წყალი არა, მეტი არაფერი. სამსაკითხებს ჩვენ უმაღლეს საბჭოს ხდომაზეც დავაყენებთ და ხელისუფლების წინაშე უშუალო შეხვედრების დროსაც და ვფიქრობთ, რომ რაღაცას მივახცევთ, რომ ეს ხალხის კეთილდღეობა როგორმე გამოსწორდეს.